წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს გოეთეს ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროექტების კოორდინატორ ანამშვილდაძეს და კეთი კალანდაძეს, რომელიც გახლავთ გერმანული ენის ეროვნული ოლიმპიადის გამარჯვებული. დილა მშვიდობის. გამარჯობა. და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ცოტა ხეთ რომ მოიწიოთ, რომ ქეთიც კარგად დაინახოს ჩვენმა მაყურებელმა ეს გადასაღები ჩვენი სტუმარი. და რატომ ასე ვთქვათ მოგიწვიეთ, რატომ დამინტერესდით თქვენთან საუბრით? ძალიან მნიშვნელოვანია. ლაპარაკი არის მოკლედ მოსწავლეთა ოლიმპიადაზე, ეროვნულ ოლიმპიადაზე გერმანული ენის. ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ ღონისძიებაზე და კონკურსზე ვილაპარაკებთ და იმ პერსპექტივაზე, რასაც უხსნის ეს კონკრეტული კონკურსი მოსწავლეებს, მაგრამ როგორც მაგალითი იმისი, თუ რა შეიძლება და რა გზა არსებობს, რა ინტერესი არსებობს თავად მოსწავლეების მხრიდან მსგავსი ღონისძიებების მიმართ და რატომ არის მნიშვნელოვანი ასეთი რამეების ჩატარება. შეიძლება ბევრი სკეპტიკურადაც უყურებდეს, არ ვიცი, მაგრამ როგორც მე ვიცი, ამ კონკურსის მიმართ ინტერესი დიდია ხოლმე. თუ შეიძლება, მოდი დავიწყებ ჩვენი უმცროსი სტუმრის ბოდიში, რომ ასაკზე მივუთითებ. ხო, ერთი რამ უნდა ვთქვა, ჩემი სკოლელი ხარ, აღმოვაჩინე ცოტათი გვიან და ძალიან გამიხარდა ესეც. მას შემდეგ აღმოვაჩინე, რაც დავპატიჟე, არ იფიქროთ, რომ აქ რაღაც სხვა ინტერესებს აქვს ადგილი. რატომ გაგიჩნდა ერთი ინტერესი კონკრეტულად გერმანული ენის მიმართ, რადგან გამარჯვებული ხარ, წარმომედგენია, როგორ იცი ენა, და რამ შეგიწყო ხელი, რომ კარგად შეგესწავლა გერმანული ენა? კი ბატონო, გამარჯობა. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. თავიდან გერმანული ენა მესამე კლასში შემოვიდა, ესე პროგრამა შემოვიდა და ესე. სიმართლე გითხრათ, თავიდან არ ვიცოდი საერთოდ ამ გერმანული ენის შესახებ და მშობლებსაც რაღაცა ესეთი იმედები არ ქონდათ, რომ რამე ესეთი წარმატებებს მოგვიტანდა გერმანული ენა. თუმცა შემდეგ ეს მასწავლებლების ესეთმა ჩართულობამ, ესეთ ყოველდღიურმა ესეთმა მოტივაციამ, თან მოგეხსენებათ, გაძლიერებულად ვსწავლობ ჩვენ გერმანულს, კვირაში 6 ჯერ გვაქვს. ამდენმა პროექტებმა, ამდენმა მეგობრებს რო ვიცნობდით, მე ვკონტაქტობდით ისევ თან გერმანულად. ეს ყველაფერი ძალიან სახალისო იყო. Ну, ესე გაიზარდა ეს სიყვარული ამ გერმანული ენისათვის და დღეს აქვეყნა. ხო, მასწავლებელი და მე შემდეგ უკვე კონტაქტები, ხო? დე. და კონკურსის შესახებაც მასწავლებლებმა გითხრეს, თუ თავად გაიგეთ და იცით რა არის, ყოველწლიურად ეს ნაიკჯი ატარებს ოლიმპიადებს ყველა საგანში. Ну, გამოცდების ეროვნული ცენტრი, ხო? დე. წელსაც მივიღე მონაწილეობა და უკვე როცა მესამე ტურში გადავედი, მასწავლებლებმა მომცეს ბროშურა, რომ გოეთეს ინსტიტუტი მასპინძლობდა მესამე ტურს. ეს იდო დაემთხვა ამ მესამე ტურს და შესაძლებლად მასწავლებლისგან გავიგეთ. და ქალბატონო ანა, ანამშვილდაძე, გოეთეს ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროექტების კოორდინატორი, გახლავთ ასევე ჩვენი სტუმარი. რა არის მიზანი ამ საგანმანათლებლო პროექტების, რომელსაც თქვენ უძღვებით, და რა გაჩვენათ გამოცდილებამ? მოგესალმებით. როგორები ვართ? სულ რაღაც ცუდი რაღაცები გვესმის განათლების სისტემაზე, კრიტიკული სისტემაზე, ზოგადად მდგომარეობაზე, ცოდნაზე და ამ შემდეგ ქვეყანაში და მე იმედი მაქვს, რომ რაღაც უფრო უკეთეს გვეტყვით. ანუ მე შემიძლია გითხრა ჩვენ საქმიანობაზე, ანუ ახლა კრიტიკულად არ შევაფასებდი საქართველოს განათლების სისტემას და მდგომარეობას, ისაც ყველა მიცის როგორია. ჩვენ უბრალოდ გოეთეს ინსტიტუტი ზოგადად დაინტერესებულია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გერმანული ენის პოპულარიზაციით და აკეთებს ბევრ რამეს იმისთვის, რომ გერმანული ენა და კულტურა სხვა ქვეყნებში გახდეს პოპულარული და რაღაც დადებითი სურათი იყოს. და მეორე, ჩვენი განყოფილება რასაც აკეთებს, ეს არის საგანმანათლებლო სფეროს დავეხმაროთ, ანუ დავეხმაროთ, რომ გახდეს უფრო ხარისხიანი გერმანული ენის სწავლებაში, გერმანული კულტურის მიტანაში, ინტერკულტურული კომპეტენციების განვითარებაში და ასე შემდეგ. ეს პროექტი ოლიმპიადა არის საერთაშორისო ღონისძიება, ჩვენი, ანუ სათავო ოფისის მიერ ორგანიზებული და ყველა გოეთეს ინსტიტუტი შემდეგ ამ ცალკე ქვეყნებში ახორციელებს 2 წელიწადში ერთხელ შერჩევას ამ ბავშვების. თანამშრომლობს ძალიან წარმატებულად ნაეკთან.
გამოცდების და შეფასების ეროვნულ ცენტრთან და ბოლო ფინალურ ეტაპზე ეროვნული ოლიმპიადის ვერთვებით ამ პროცესში და იქ უკვე ვაკეთებ დიფერენცირებას მოსწავლეებს შორის, ანუ ვინც თქვა ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს ამ საერთაშორისო ოლიმპიადისთვის, მათ შორის ვატარებთ კონკურსს. სამწუხაროდ ვერ მოხვდნენ წელს ასაკობრივი ზღვრის გამო მე-12 კლასელები და ძირითადი კონკურსი ამ შერჩევას წავიდა მე-10 და მე-11 კლასელებს შორის და საკმაოდ მაღალ დონეზე, ეს მინდა ვთქვა, რომ ბევრი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით საქართველოში ამ ოლიმპიადას ვატარებთ ბევრ დონეზე, ევროპული სარეკომენდაციო ჩარჩოს მიხედვით ეს საკმაოდ მაღალი დონეა, სხვაგან ტარდება A2-ზე და B1-ზე და ნუ ყოველ წელს უკვე მე-10 წელია ეს პროექტი მიმდინარეობს, ამ ვცდილობთ რომ ეს დონე არ დავაკდოთ. ნუ ჯერჯერობით გვაქვს ამის საშუალება რომ საქართველოში ასეთი მაღალი დონის მოსწავლეები შევარჩიოთ და ნუ ასე მოხდნენ ეს საუკეთესო ბავშვები ჩვენ. ხო, მეორე ესეც უნდა ვთქვა, გამარჯვებულზე. ხო, გარდა ქეთევან კალანდაძისა, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია, გამარჯვებული გახლავთ ელენე მინდიაშვილი, 195-მეტე საჯარო სკოლის მოსწავლე და მიდიხართ დრეზდენში. ცოტა მოგვიანებით მოგზაურობასთან დაკავშირებით დღეს იცით რა ვითარებაც არის და განწყობთ ხო გეშინიათ კორონავირუსის მაგრამ ის ეცნობით ინფორმაციას რაც ვრცელდება დიახ რა თქმა უნდა თქვათ იგივე სიფრთხილეზე და ასე შემდეგ არის ინტერესი ხო თქვენს თანატოლებშიც ხო მნიშვნელოვანია ძალიან კი ვიცი რომ ეხლა ალბათ თქვენ შეჩერებული გაქვთ ხო სწავლა მაგრამ მნიშვნელოვანია შემდეგაც უკვე იმ ყველაფრის გათვალისწინება ჩვენს საიტზეც ბევრი რამ არის და ასევე არის ოფიციალური საიტები კორონავირუსის გავრცელების პრევენცია როგორ უნდა მოხდეს ეფექტიანად რა არის დამოკიდებული ჩვენზე არა მხოლოდ სპეციალისტებზე ხო ეს კარგია ამის მიმართ ინტერესი რომ არის და არ არის შიში რადგან ამასაკში მე მგონი ცოტა ნაკლები აქვს შიში უფრო ეხა ჩვენ გზაში თამაზე ვაპარაკობდით და რომ კითხე მითხრა არა საერთოდ არ უღელავთ ხო არა შიში არაფერში დაგვეხმარება მაგრამ ხო ინფორმაცია კი კარგია რომ გქონდეს სრულფასოვნად ესე იგი ზაფხულის ბოლოსკენ აგვისტოს დასაწყისში არის ეს დაგეგმილი მიდიხართ საერთაშორისო ოლიმპიადაზე რამეს ემზადებით კიდევ იცნობთ ხო მეორე გამარჯვებულსაც ბუნებრივია ერთად მიდიხართ და რაღაცა ემზადებით კიდევ დამატებით ვიულობთ თუ არ თუ მოლოდინები გაქვთ რაღაც როგორც უკვე ახსენე სკოლაში მოკლედ ყველა გადართული არის თქვა გერმანულზე ამიტომაც ესე დამატებით იმომზადება პრინციპში გამოგვიმუშავდა მესამე კლასიდან იქნება ეს ჯგუფური მუშაობა, სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებთან კომუნიკაციის უნარი. ნუ რა თქმა უნდა, სანამ წავალთ, კიდევ უფრო კარგად გავეცნობით ამ პროექტის შინაარს. მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც ეს მესამე კლასიდან რაც მოგვდებს, ძალიან გამჭდარი გვაქვს და ჩემი აზრით არც მე და არც ელინეს არ გაგვიჭირდება ამ სხვა კულტურის წარმომადგენლებთან ერთად ურთიერთობა. რაში მდგომარეობს ეს კონკურსი, ვიცით? ვიცით რა, აი მე დავამატებდი, რა ხდება განსხვავებული, რაც არ ხდება სხვა ოლიმპიადებზე, რასაც საქართველოში ძირთად რაშიც მონაწილეობენ მოსწავლეები. ამ კონკურსის შერჩევაში, რომელიც ზეპირი ფორმით იყო, ფასდებოდა გარდა ენისცოდნისა სამი რამ. ერთი იყო ჯგუფური მუშაობა, ანუ როგორ შეუძლიათ მოსწავლეებს ერთად იმუშაონ ერთი მიზნის მისაღწევად. შემდეგ იყო კრეატიულობა და ნუ რა თქმა უნდა დამოუკიდებლო პრეზენტაციის უნარი, ინდივიდუალური პრეზენტაციის უნარი. ეს ზეპირი გამოცდა მიდიოდა ჯგუფური ფორმით, ანუ სამი მოსწავლე ერთად წარადგენდა ერთ თემას. თემა წელს ჰქონდა ძალიან საინტერესო, ეს იყო საზღვრები და ჰქონდათ 1 საათი მოსამზადებელი დრო ამ ჯგუფებს, რომ თემაზე საზღვრები მოეფიქრებინათ პრეზენტაციის ფორმა და ტექსტი. აი ეს უკვე თავისუფალი იყო, აი ქეთი გეტყვით თვითონ რაზე გააკეთე ეს კი, ზოგადად ეს შინელება როგორ დავიძაბებოდი მოხდებია. დიახ, ნუ ახსენეთ, რომ 3-3 ბავშვისგან შედგებოდა ჯგუფი, თუმცა ჩემ ჯგუფში 2 ბავშვი იყო, ერთი გამონაკლისი იყო. ნუ ზოგადად ეს სიტყვა საზღვრები ძალიან დიდ ესე თქვა ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. მე თავიდანვე წარვადგინე ჩემი შეხედულება ამ თემაზე, უფრო გავამახვილებდი, უფრო გავამახვილე მე უფრო სწორად ყურადღება ეს ადამიანურ ურთიერთობებში ეს საზღვრები, აი მაგალითად დღეს რო ხშირად ვხვდებით მაგალითად დისკრიმინაცია კულტურის, რელიგიის, კანისფერის გამო. და დავყავით ხოლო ჩემმა მეწყვილემ კი რაღაც პირდაპირ იერიში მიეტანა ადამიანის შესაძლებლობა
ნაგებობებზე, რომლებიც უსაზღვრო არის. აჰა. ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ორი თემა გაგვერთიანებინა. ვიზუალური საშუალებაც ჰქონდა, რომ წარგვედგინა ეს პრეზენტაცია და მოკლედ პლაკატზე დავყავით საზღვრების ორი ტიპი. ერთი ტიპი, რომელიც უნდა გადალახოს ადამიანმა, ეს ადამიანური ურთიერთობის საზღვრები განვიხილეთ პირადად. და სლოგანის დაურთეთ, რომ ყველა ადამიანი თანასწორია და ყველა რო ადამიანები ვართ, ხოლო მათემ განიხილა უკვე რომ ის საზღვრები, რომლებსაც ცოტა უნდა ვუფრთხილდეთ, მაგალითად განვიხილეთ ხელოვნური ინტელექტის მაგალითი, სადაც ნუ მომავალში იგეგმება, რომ რობოტებმა ადამიანები ჩაანაცვლონ, ასე ვთქვათ, და ბოლოსში გამოვიტანეთ დასკვნა, რომ ეს ადამიანური ღირებულებები და ეს ადამიანური შესაძლებლობები არ უნდა იყოს ერთმანეთს რაღაც საპირისპირო ორი რამ, არამედ ისინი უნდა აურცობდნენ ერთმანეთს. აუ, რა მაგარი იყო მართლა. გავგიჟდი. 1 საათი ძალიან ცოტა დროა, ხო ხან? არ ნერვიულობდით? დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, ისე არ იქნება, რომ თვითონ მეწყვილეც იმდენად ისეთი მოტივირებული იყო, რაღაც შეუწყეთ, ვფიქრობ ერთმანეთს ხელი. მეწყვილე მეხუთე ადგილი დაიკავა. და გოეთეს ინსტიტუტი. მათე ღვინჯილია, ხო? დიახ. მათე მოგესალმები. და რაც შეეხება იქ რა იქნება, ვიცით უკვე? არა, ეს თემა არის უცნობი, ერთადერთი რაც ვიცით. ორი კვირა, პრინციპი ვიცით, ეს არის ორი კვირა. ზოგადი ჩარჩო არის ასეთი. 60 დაახლოებით 75 76 ქვეყნიდან, თითო ქვეყნიდან ორი მოსწავლე გამარჯვებული ჩავა. ორი კვირის მანძილზე ექნებათ ვორკშოპები, მოსამზადებელი სამუშაოები და მეორე კვირაში არის საკონკურსო ეტაპი, სადაც ასევე ჯგუფური მუშაობა, ოღონდ უკვე ინტერკულტურულ ჯგუფებში, თუ ინტერნაციონალურ ჯგუფებში, ქართველი, ამერიკელი და რაღაც ჩინელი, ვთქვათ, ერთად იმუშავებენ ერთ თემაზე. თემა, რა თქმა უნდა, ჯერ უცნობია, მაგრამ იქაც იგივე პრინციპი, მაგრამ პირველი კვირა იქნება მოსამზადებელი, ანუ იქ ასწავლიან კიდეც, ვთქვათ, ამ ტექნიკებს, ჯგუფური მუშაობის უფრო გააძლიერებენ ამ თემას. და ნუ იქ ყველაზე დიდი აქცენტი მიდის იმაზე, რომ ამ მოსწავლებმა ორი კვირის მანძილზე შეისწავლონ განივითარონ ინტერკულტურული კომუნიკაციები და ეს ტოლერანტობა არის უმნიშვნელოვანესი ასეთ ინტერკულტურულ ჯგუფებში და ასე შემდეგ. და ბოლოს გამოვლინდება იქაც სამი გამარჯვებული. სამი ამდენი ბავშვი რა თქმა უნდა, კი, საკმაოდ. მაგრამ ნუ აქ პრინციპი ერთია, მინდა გითხრათ, რომ ეს სამი გამარჯვებული, სამი ბავშვი. აჰა. სამი გამარჯვებული არის უმნიშვნელო, იმიტომ რომ აქ მოხვედრა ამ ოლიმპიადაზე და მონაწილეობა უკვე ისეთი სიმდიდრე და შენაძენია მოსწავლეებისთვის, რომ ხო, პრინციპში არ მახსოვს, რომ ვიღაცას გული დააწყვეტო და რომ ვერ გავიმარჯვე, არ ყოფილა ეგეთი განცდა. თან ისე დაიწყობთ ჯელობა და ისე ეთერიდან გასვლა მომილა ცოტა. მომერიდა კიდეც. ძალიან მაგარი გოკო ხარ. და რა მაინტერესებს კიდე, ვიცით, და რაღაცნაირად ახლა ესე არ მიყვეს რა რჩევას მიცემდით თქვენ თანატოლებს კი არა, მაგრამ ეს არის წარმატება და ეს არის მნიშვნელოვანი, ცხოვრების ყველა ეტაპზე მნიშვნელოვანია, როცა რაღაცა იცი, შემდეგ რაღაც თქვათ კონკურენციაში შედიხარ და ცოდნით აღწერ წარმატებას. ეს არის ამ ეტაპზე შენთვის წარმატება. რა როგორ აანალიზებ იმას, თქვათ, რა გზაა ახსენე მასწავლებლები, თუ ერთი მასწავლებელი ყავდა სულ? იცით რა არის, მესამე კლასიდან დავიწყე. დიახ, მესამე კლასიდან ძირთად ერთი მასწავლებელი მოყვება, თუმცა რა ქვია მასწავლებელს თქო? ზეიკო მურჩიკნელი. მოგესალმებით. და ხო, იმიტომ რომ ძალიან ესე ვთქვა, დიდი როლი შეუსრულებია. ყველა ვთქვა, შენს კლასელებსაც ასეთივე ინტერესია აქვთ და ასევე მონდომებით. დიახ, ზოგადად. სწავლობენ? დიახ, გერმანული შესწავლა რო დაიწყო, მაშინვე მოხდა ჯგუფების დაყოფა, ანუ ჩვენს ქვია მიზნობრივი ჯგუფი, სკოლას ვამთავრებთ ორი დიპლომით, C1 უმაღლესი დონით. შესაბამისად, ყველა ბავშვი არის მოტივირებული, რომ გაკვეთილის პროცესში მაქსიმალურად მეტი მიიღოს მასწავლებლისგან, სახში წაიღოს. და კი, აბსოლუტურად ყველა ბავშვი ესე არის მოტივირებული, ნამდვილად. მხოლოდ გერმანულში თუ იცით როგორ არის? აბა როგორ? თამამად შემიძლია ვთქვა, რომ გერმანულმა ენამ თავისი კულტურით და შემდეგ ისე შეგვეყვარა თავი, რომ თითქოს ეს ინგლისური და რუსული ეს მიზნობრივი ჯგუფის ბავშვებისთვის თითქოს უკანა პლანზე გადავიდა. თუმცა ვერ ვიტყოდი, რადგან ისევე დიდ ყურადღებას ვაქცევ სხვა ენებსაც, თუმცა პირადად ჩემთვის გერმანული ამ ეტაპზე უფრო პრიორიტეტულია. ხო, რა მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, რას დებ მოზარდებში
და ვინ არის მათთან და რა მხოლოდ მნიშვნელობა და ეს აქვს. ო მსმენელს შეგახსენებთ და ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვლაპარაკობთ გოეთეს ინსტიტუტის გერმანული ენის ეროვნული ოლიმპიადის გამარჯვებულებზე, ოლიმპიადაზე ერთ-ერთი გამარჯვებული ჩვენი სტუმარი გახლავთ, ქეთევან კალანდაძე, კიდევ ერთი გამარჯვებული არის ელენე მინდიაშვილი და ისინი ზაფხულის ბოლოს მიემგზავრებიან დრეზდენში საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილეობის მისაღებად და საერთოდ არღელავენ. და დიდი აზარტი აქვთ. 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ასევე ანამ შულდაძე, გოეთეს ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროექტების კოორდინატორი. და ვლაპარაკოთ პროცესზე, ამ კონკრეტულ მაგალითზე, იმისა თუ რა შესაძლებლობები არსებობს და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობები მოზარდებმა გამოიყენონ. დილო მშვიდობის, ზარი გვაქვს ეთერში, ხართ გისმენთ. მე რა მაინტერესებს, ახლა ეს ოლიმპიადა თუ რა არის, ტარდება გერმანიაში, იმიტომ რომ გერმანიებიც უკვია ამ ვირუსის გავრცელებას და სხვის დასნეულებას, იმიტომ რომ არავინ არანაირი გარანტიას არ იძლევა ის შეკავები თურმე და ჩვენთან გამოიყენება ტემპერატურის დაგებების მეშვეობის სამლებს ვიღებენ, იმას იყენებენ თურმე ასევე გერმანიაში ზოგიერთი არა გერმანელი და არა ინტერნეტის მოქალაქე და მთავარი რა არის კიდეთი აი ამ ენის განვითარების მეშვეობით თქვენ როგორ გონიათ საქართველოში მოგიწეს გარჩენა და მუშაობა როგორც რეპეტიტორებს და რამე სამუშაოები არსებობს გერმანი სახელმწიფო საქართველოში თუ გახდებით იმ იდეოლოგიის სხვებით როიცით რა ჩვენ თქვენთვის ათი წელი არაფერი შეგვიძლია და აი იაფიანი თვითონაები და დადით გერმანიაში მიუხედავად იმისა რომ ეს პროექტი როგორც ჩანს წყალში ვარდება იმიტომ რომ არ ვიცი რა ასე რომ ვიტყვი. დაიძულებს მოსახლეობას. ხო, არა, არ ვიცი რა სურათი იქნება იმ დროს. მოსახლეობას იმიტრო აქტე არჩენაზე. მადლობა. აი თვითონ რა ხედავენ, აი თავიანთ მომავალს. გავიგე, ხო დრო ცოტა. ეს საქართველოსი დაჩენაზე. კეთილი. გმადლობთ. 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ხო რა, ახლა ძალიან კი არ მინდა რომ გალვაზო გადებთ, მაგრამ რა ვიცი, ქეთის მომავალს ჯერ ვერ ვიწინასწარმეტყველებთ, მაგრამ მეც დაახლოებით ასეთი კლასის მოსწავლე ვიყავი და საბოლოო ჯამში საქართველოში დაუბრუნდი, არსად არ გავქცეულ ვარ და არ დაურჩენილ ვარ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი შანსი მქონდა. ეს მე მგონი ინდივიდუალური გადაწყვეტილებებია, პოლიტიკა რას განსაზღვრავს ცალკე თემა, კორონავირუსი რას იზამს ივლისში ჯერ არ ვიცით, გაუქმდა ლაიფციგის უდიდესი წიგნის ბაზრობა, იმიტომ რომ ეს იყო თქვა აქუთ ან სასტრაფო შემთხვევა, მაგრამ იმის გამო რო ეხა რაღაცები ჩავშალოთ და არ გავაკეთოთ, ესე არ გამოვა რა თქმა უნდა, იმის გადაწყვეტილებები მიღებული იქნება უშუალოდ ღონისძიების წინ. ქეთის მომავალზე ქეთი გარკვეული დრო არის თან იქამდე და იმედი უნდა ვიქონიოთ რომ ამდენ ხანს ამ ხარისხის გამოწვევა არ იქნება, თორემ რა თქმა უნდა სულ რომ არ გაქრება ამის ილუზია არ გვაქვს. ქეთი რა შეფასებ გაქვს უკვე ისა რა ქვია არ რა იმე წარმოდგენა არჩევანზე შენსაზე? დიახ, რა თქმა უნდა, ვაპირებ რომელ კლასელი ხარ? კი არ გითხრა. მე 11. აჰა. ვაპირებ რომ ჩავაბარო სამედიცინო უნივერსიტეტში. აჰა. ნუ რა თქმა უნდა, სწავლა უფრო პერსპექტიული იქნება გერმანიაში და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მოვიპოვოთ სტიპენდიები. თუმცა ბატონის კითხოს რომ გავცეთ პასუხი, ექიმი ზოგადად ისეთი პროფესია არის, რომ ეს ერთ ადგილზე ვერ გააჩერებ და ამიტომაც ეს კვლევები, შეხვედრები იქნება ქალაქიდან ქალაქში, ქვეყნიდან ქვეყანაში, ამიტომაც ესე წინასწარ ვერ ვიტყვით. რისი ექიმი გინდა რომ გამოხარდეთ? თუ ეგრე არის. ზოგადად რთული საკითხი არის, ჯერ რთული ასე ამასთან. ჯერ შემასეთ საჭიროა ჩაუღრმავდეთ ყველა ცალკე ვიწრო სპეციალობებს და მე იქიდან გადავწყვიტე რომელი იქნება ჩემთვის უფრო შესაძლებელი. აჰა, ხო, როგორც არის თვითონ სისტემა, ხო? ეგრე არის აწყობა. ხო, გადარეული ვარ ესე იგი ჩვენ სტუმარზე. და საერთოდ მე მგონი უნდა მოზარდებისთვის გადაცემები წავიყვანო. კი, არაჩვეულებრივი. ამაზე საინტერესო სასაუბრო არავინ არ არის, რომ იტყვიან. რა არის, შეიძლება ზოგადად გკითხო? კონკრეტულად სკოლაზე რაც მიკერძოებად ჩავამართვეთ, მაგრამ რა ვიცი, მე ნახევარი საუკუნის წინ დავამთავრე მგონი და ამიტომ ეგრე არ არის ალბათ. კონკრეტულად შენ სკოლაზე
რა როგორი არის გარემო შიგნით, რამდენად არის ეს გარემო, რა ხმსმენელმა დაიწყო პოლიტიკა, მეც დავიწყო. რამდენად დემოკრატიული გარემოა, როგორ ფიქრობ? Და შესატყვისი მე შემეშინდებოდა თქვენაი მასწავლებელი რომ ვიყო, აი ასეთ ახალგაზრდებთან მათთვის სწავლება შემეშინდებოდა, ესე ვიძახ კარგი გაგებით რომ მათ უნდა რა ვასწავლა ამ ხელა პასუხისგებლობაა თქვა, როცა ასეთი მომზადებული და შორსწასული ხალხი ხართ. რამდენად ადეკვატურია ის თქვენს მოთხოვნებთან? ზოგადად ჩვენ კი გასაგებია მოსწავლეები რომ სახში დავშოთ ვიღებთ სკოლაში დავალებას, მიგვაქვს და ვამზადებთ, მაგრამ თქვენ ნახოთ თვითონ მასწავლებლები როგორ ემზადებიან კლასში მოსასვლელად. თავისთავად. და თქვენ წარმოიდგინეთ რაღაც კონკურენციაც არის ხოლმე, თან სკოლაში ხეთ თემებს გავდივართ მაგალითად როგორც არის მიგრაცია, გლობალიზაცია, თან გერმანულად და მასწავლებლები და მოსწავლეები აი ეს რაღაც ინფორმაციები თვითონ ვეჯიბრებით ვის უფრო მეტია გამოძიებული და აი ეს უფრო დიდ мотиваციას გვაძლევს. მასწავლებელზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. ძალიან მაგარია. ეს ყველა კლასი ასეთია იქ თუ სხვათა ი პარალელურები თქვენ თანატოლები მაგალითად? აა იცით რა არის ზოგადად, ეხლა მე 11 კლასში დაახლოებით 5 პარალელური კლასი არის ჩვენ სკოლაში, თუმცა აქ და მხოლოდ ორი სწავლობს გერმანულს. ეს თავიდანვე ესე მოხდა, როცა შემოვიდა პროგრამა, მშობლებს ან რუსული უნდა აერჩიათ, ან გერმანული და ნუ ჩვენმა კლასმა საბედნიეროდ გერმანული აერჩია. იმიტომ რომ მოგვეცა საშუალება ესეთ გერმანული ესე რთულია რომ ისწავლო და რუსული ხა მოიხსენება ოჯახშიც ერთ-ერთი მთავარი ენა არის. ხო, სასწავლად ისიც რთულია. აა დიახ, რა თქმა უნდა. ინგლისურზე რა ხდება? ინგლისურს მეორე კლასიდან სწავლობთ და ესეც ეს თავისთავად იგულისხმება. დიახ, ხო, ეს ანუ ისედაც არის. რა იქნებოდა აი შენი სურვილი მაგალითად, აი რო აი ხა იქ აქ კი არა ვთქვა, რაღაც სხვა გარემოში ვიყო, ანუ რაღაც ვით წარმომიდგენია რომ ალბათ ლაპარაკობთ ხოლმე თანატოლები, რომ რა ვიცი ჩვენ წუწუნებთ ხოლმე რა, მე მახსოვს რომ ხა კი არა ამერიკაში რო ცხოვრობდი ან რაღაც ეგეთ. ამიტომ მკითხე, რამდენად აი თქვენს მოთხოვნებს აკმაყოფილებს მეტნაკლებად თქო ეს? იცით გარემო რაც არის. კი, ზოგადად რო არის. ხო. დიახ, ხაი დიფერენცია რო არის ხოლმე რაღაც კერძო და საჯარო სკოლების, ჩემი ასეთ ეგ ბავშვზე არის უკვე დამოკიდებული, ანუ რამდენად უნდა ბავშვს, რამდენად მოწოდება აქ და რომ ისწავლოს. ესე არ ვიტყოდი რომ რაღაც ამერიკაში კარგი ცუდი ყველგან არის. ამიტომაც ესე ვერ ვიტყვი და ანუ პირადად ჩემს სკოლა პირველი ექსპერიმენტული ძალიან აკმაყოფილებს იმას, ანუ რაც მოსწავლეს უნდა აკმაყოფილებდეს. რა მაგარია ჩემი სკოლაც, რა მაგარია. ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი დრო. მე მივხვდი რომ ხშირად უნდა მოვიწვიო მოზარდები ამ ჩვენს ეთერებში და ყველაფერზე შეიძლება მათთან საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია რომ გაგიცანით. ანა შვილდაძე, გოეთეს ინსტიტუტის საგანმანათლებლო პროექტების კოორდინატორი და ქეთი კალანდაძე, გერმანული ენის ეროვნული ოლიმპიადის გამარჯვებული პირველი ექსპერიმენტული სკოლის მოსწავლე გახლდათ, იყვნენ ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთი გამარჯვებული უნდა ვთქვათ, ხო, ისევე ნენე მინდიაშვილი 195-15 საჯარო სკოლის მოსწავლე გახლდათ. ისინი მიდიან საერთაშორისო ოლიმპიადაზე ზაფხულის ბოლოსკენ. იმედი ამანამდე კორონა დაიძინებს და სულაც თუ მოკვდება კარგ სიზამს და ყველაფერი წარმატებით ჩაივლის. უკვე ძალიან მაგარია რომ მიდიხართ იქ და მიხარია რომ გიხარიათ და წარმატებას გისურვებთ. ასეთი იყო დილის საუბრების ეს ნაწილი. მე გემშვიდობებით ორშაბათამდე. თვალყური გადავნეთ ინტერნეტში, აუცილებლად ბევრ საინტერესოს და საჭიროს ნახავთ, წაიკითხავთ იქ. ქეთა ყოჩაყო გერაი პეთერის ბოლოს მოგწერა. არ ვიცი ვინ არის იცნობ თუ არა, იაკო გოგოლაშვილმა. და დიდი მადლობა იაკო. ეს ჩვენი Facebook-იც იყო ასევე. გემშვიდობებით ორშაბათამდე ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.